ეხლა დავიწყოთ ჩვენ გებჟალია. დაახლოებით რამდენი უნდა ეს ციცაკა მწვანე? ნახევარი ციცაკა მწვანე, ციცაკა ნიორი. ამ შემთხვევაში წითელი გვაქვს ჩვენ? არა, შავს, ნიორი. 1-4 5 კბილი, ცოტა 1-50 გრამი კინძე ალბათ. და ეხლა ამ ყველაფერს ვურავთ და ნახავთ. ამ ყველაფერს აურევ და ჩავნაკავთ გადა. და ვუმატებ პიტნას. პირველ რიგში ვაკეთებთ გებჟალიასთვის გულსარს. ეს გადავდოთ გვერდზე. ეხლა ყვავში რაშიდას უნდა ჩაიხარშოს ხოლმე. რამდენი ჩავასხდით? ცოტა ჩააც, ბევრი არ უნდა. ანუ იყოს. დავადგათ ეხლა ესა. ანუ ეხლა უნდა დავჭერათ ყველი და ჩავდოთ მანდ. ხო, ადუღებულ წყალში ყველი. ყველს გადავავლოთ წყალი აუცილებლად. ყველი უნდა დავჭერათ აი ასე. უნდა ჩაიხარშოს სანამ ეს ყველი მცხელ წყალში და ცხელ წყალში ადუღებულში ჩავკაროთ ყველი. უნდა შეგრილდეს და მე უნდა ჩავაწყოთ მაწონში. მაწონი დაუმატე ხოლმე ეს მომენტში ჩამას დაუმატე. ანუ ეს მაწონშიც უნდა. კი, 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 დაუმატე. ბლუ მაწონს ყველა დაუმატე ამას უნდა. შემოავლე იმას. Всё, დაუმატე. არა, ზუმატე. კი, დაუმატე, დაუმატე არა უშავს. მარტივი ყოფილა გაკეთება მე უფრო. ჩვენ რო ის ხონოდა სალომე წვანე ფოთლები კიდე. ლარჯი გვინდა, მაშინ აუცილებლად ხელხილი რო ჩაიხარჯება, უნდა გაუკეთოთ მარილი აუცილებლად. მანი რამდენი უნდა დავუმატოთ? მანი სისქის მიხედვით. რავი, გებჟალი გავაკეთოთ უკვე. გებჟალი გავაკეთე, ახლა ვაკეთებ დელარს. მაშინ ვარ შეიძლება თუ გაინტერესებს. ჩავყაროთ ოღონდ ფელაფენა.